Samsahuri Shovna Sakartoloshi Martivi Araris, Shisham Toshi, Damsak Mepleps, Kadrebis, Shesar Chevat, Criterium Abis, Grzeli Chamona Tolia, Shesabamisad, Mazieplebs, Tuligzis Gaulauts, Optimistuisrom, Sasurwell Tuver, Nakleb, Sasurwell Pozicia Zedasaknen. Eskuerana Shersabuli, Erti Rialoba, Tunsa Samso Harod Arsebobs Meorets, Rialoba Sadat, Arts Raimegan Sakutrebuli Mothonebia, Arts Gasaubrebi, Arts Testirebi, Arts Tuli Applicatiebi. Storet Asiar Chevena Jarisumakle Sapchoshi, deputat. Tanașemțeps, ერთადერთი რასაც ამ შემთხვევაში ყურადღებას აქცევენ, პოლიტიკური გემოვნება და მართველი გუნდის გულშემატკივრობის ხარისხია. Მომდევნო რეპორტაჟი არის ამბავი იმაზე, თუ როგორ ნიშნავენ თანამდებობებზე ქართული ოცნების მხარდამჭერებს კონკურსების გარეშე მხოლოდ იმის გამო, რომ ხელისუფლების ერთგულები არიან. Temur Hasia, Hatuna Nakeuri, Mamuka Kakabadze, Svetlana Kudba, Badri Cinskiladze, Sopo Koncelidze, Esima Damiane Bisia, Romlebic Ert Partiul, Tchutmec Evrian Umagle Sapchoši Daasakmes, Isini Kartuli Ocnebis Cevrebis Tanašemce Ebadiri Cebian, Rogors Adamianuri Resursebis Martuis Kankopileba Šamboben, Visi Daasakmeba Surt, Deputatebi Tavadirčeven, Kanoni Mat Konkursis Gamus Hadebas Araval Debulebs, Anu Ranišni Tahkaut Magalčinos Nebs Tanamšomlebi, ar controldeba. Administrațiile ხელშეკრულებით დასაქმებული პირის განმარტება, საჯარო სამსახურის კანონში, ესეა რომ ის წარმოადგენს სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირის, ესე ვთქვათ, თანაშემწეს, მას ეხმარება და ხელს უწყობს თავისი უფლებამოსილების განხორციელებაში, დარგობრივი სექტორული რჩევების მიცემით, tehnicuri, intelectualuri dahmarebi, dar organizațiului, managerului funcției șesului bizit. Da, și nici nebian, sahence pe politicul tandem, spiritul plem, se devizează dita, u concursul, am adorulat. Მიუხედავად ხედავ იმისარომ დეპუტატები თანაშემწეს თავად ირჩევენ, წარმომადგენლობითი ორგანოს უხუცეს წევრს, ამის საშუალება არ მიეცა. დავით თედორაძის დამხმარე თეიმურას ხასია, რომლის კანდიდატურაც აპარატის თანამშრომლებმა შესთავაზეს. ხასია წინამოწვევის უმაღლესი საბჭოს განათლების კომიტეტის თავმჯდომარის ლადომ გალობლიშვილის გუნდში ირიცხებოდა. ჩემი ნება და სურვილი მარტო არ ყოფილა, მე დავწერე წერილობით, რომ ვიცნობ კარგი ახალგაზრდა კაცია, აქტიური, ხო და თანახმოვა რომ იყოს ჩემთან მეთქი და რატომ გადმოიყვანეს ეგ არ ვიცი კენაცვალ. Მგონი აპარატიდან დამირეკეს და შეარჩიო რამოდენიმე კანდიდატურა დამის სახელით და მე შევარჩიე. Საპირისპიროს ამტკიცებს თეიმურას ხასია, ამბობს რომ თედორაძემ წინამოწვევის საბჭოში მუშაობის გამოცდილების გამო მისი კანდიდატურა აირჩია. ხასია ხას უსვამს რომ იგი წლების განმავლობაში ქართული ოცნების გუნდის წევრია. Ვიდრე დეპუტატის მრჩეველი გახდებოდა, ბათუმის მერიაში მუშაობდა და მისი თქმით თანამდებობებსაც ოცნების ერთგულებით ინარჩუნებს. Მე ქალაქ ბათუმის მერიაში ხანგრძლივი დროის განმავლობაში მუშაობდი, ანუ მუნიციპალიტეტში მე საკმაოდ დიდ გამოცდილება დამიგროვდა, მათ შორის განათლების, სპორტისა და კულტურის მიმართულებით, ბუნებრივი აღმასრულებელ ხელისუფლებაში მუშაობა გაძლევს შესაძლებლობას, რომ აღნიშნული გამოცდილებით შემდგომ უკვე საკანონმდებლო ორგანოში ეს ძალიან ეფექტურად და პროდუქტიულად გამოიყენო და ბატონმა ლადომმა ზუსტად აი ამ პრინციპით იხელმძღვანელა. ჩემ შემთხვევაში მე მათ შორის ვარ ქართული ოცნების გუნდის წევრი. ბუნებრივია მე პოლიტიკურმა პარტიამ დამაკავშირა ამ ადამიანებთან, შესაბამისად ამ გუნდიდან გამომდინარე ზუსტად მაფასებს პოლიტიკური თანამდებობის პირები. Deputatebi დამხმარეებს საკუთარი კომფორტისთვის ირჩევენ, ამტკიცებენ ოპოზიციაში. Oponentebs ქართული ოცნების წევრების მხრიდან nepotizmita და საკუთარი ინტერესებით დასაქმებული კადრები აღარ აკვირვებთ. Ამბობენ რომ ახლად დასაქმებული თანამშრომლები პარტიის აქტიური მხარდამჭერები ან ახლო ნათესავები არიან. Საქართველოს პარლამენტიდან დაწყებული არც უმაღლეს საბჭოს გაგრძელებული იქნება ეს ბათუმის საკრებულოს თითამთავრებული ყველა ეს ესე ვთქვათ ინსტიტუცია აკეთებს ყველაფერს იმისთვის რომ რაც შეიძლება მაქსიმალურად მიიღონ ისეთი წესები, რომლებიც მათთვის შესაძლებლობას პარტიული აქტივი და ნათესავები ყავდეთ სამსახურში. Ქართული ოცნება და ნეპოტიზმი რაღაცა ძალიან ახლოს დგანან ერთმანეთთან. Nepotizmi, corupția, da, partidul nișnit, da, mene, mi-am sahur de ngakra, da, mere, tau, si partid, da, hau, si am sahur și mi-am dat asa pe mine. Are sori practica, magram, mec ideu promet, ad mico irsi, spacti rom, ai dres momkmet, deputate, rom levit, țina motrova și un deputate, deputate, copili deputate, biet, ahmebian, tanașemcet, sakmianovazi, anu, ai magrit, că Svetlana Kudba, apanilia, tu ar stebi, halva, și
თანაშემწედ. Უმაღლესი საბჭოს დეპუტატებს უფლება აქვთ თანაშემწეები იმ ვადით აიყვანონ, რა ვადითაც მოისურვებენ, რა კრიტერიუმებით არჩევენ დამხმარეებს ან რა სახის სამუშაოს ასრულებენ. Ამ კითხვებს საზოგადოების წინაშე ვალდებულების მქონე საჯარო პირები არ პასუხობენ.